საცხოვრებელი სახლის ჭერის ჩამონგრევის შედეგად 45-მდე ოჯახს საფრთხე ყოველდღიურად ემუქრება. ესე საჭარის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის მასშველიც ადასტურებს. ავარიულ სახლში, რომელშიც ექსპერტიზის დასკვნით ცხოვრება სახიფათოა, მოსახლეობა უკვე 5 წელია ცხოვრობს. რა ბედიელი ავარიულ შენობაში მცხოვრებლებს თვითმართველი ორგანოსთან პასუხი ვერ მივიღეთ. დეტალები სულხან მესხიძის სიუჟეტში. Kuşin ghamis 11 saatse Shavshetis kuchis 29 nomerchi mdebare saerto satskhovrebelshi ceri chamoingra. Chamungrevis dros mobinadreebi sakhlshi ari mqopebudnen. Adgilobiutat kmit dazianebuli sakhuravidan gatsmebisats tsqali chamodis, ris gamots kedlebi dainest da rogorts qopili citrus kombinatis shenobashi mtskhovrebelbi ambopen avariul sakhshi atheulobit mtsiretslovani bavshi izrdeba. Avariuli bina aris. Ceri chamoingra. Polits unda chamoingrits. Ojaghi var me. Kmari, Shvilebi, Kvelanai da game gasatenebeli aramakor mamega mezevidi. Fakti sakhezia khom gadaiget kvelaperi. Rats shemovedit tselzolshia agebashia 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 age. Kvelanairi sabuti ak domkoms, kvelanaira dikna verapers ver miwaghtsie. Me rom akhla qopeli qav garet viqavi gasuli kdari viqavit kvela. Cheri chamoingre da dietsa polzi. Tlat rats veshi mkonda araperi agara, kvelaperi ganadgurda. Sami bavshum qavs sakhshi da iseti mdgomareobashia titon sakhli kedlebi iataki ro მანქანაც რო გაიარო სახლი ექანება. შენობაში 45-მდე ოჯახი ცხოვრობს. ამხანაგობის სამჩნომარე აცხადებს, რომ სახლი ბოლო 5 წელი ავარიულ მდგომარეობაშია. ნატალია დუმბაძემ საქართველოს პარლამენტს აჭარის უმაღლეს საბჭოს და ბათუმის მერიას წერილობით უკვე აცნობა. მისი განმარტებით ექსპერტიზის დასკვნა არსებობს, სადაც ნათქვამია, რომ სახლში ცხოვრება სახიფათოა. დასკვნაც გავაკეთეთ სამხარაულის, რომელშიც წერია რა ხალხის ცხოვრება საშიშია. ვერაფერ ამაც ეს დასკვნამ გვიშველა არაფერი. რა ვქნათ, მანდა მაც დავიხო ცოტა გვებივი. ჩვენო საშუალება არ გვაქვს ინვესტორი მოვა. სანამ ინვესტორი მოვაქშია, ჩვენ თუ მოვკვდით, მე რა გაგვეშველება. პატარა ბავშვი წეგან ზღარაც რომლები ტირო და შეშინებული ოთახში ვერ დააწევნა დედამისმა. შენობის ავარიულობა სამაშველო სამსახურის მაშველებით ადასტურებენ. აჭარის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის სააგენტოს თანამშრომლებმა გუშინ ადგილზე საერთო საცხოვრებლის სახურავი დროებით შეაკეთეს. ჩვენ რომ მოვედით, აქ სიტუაცია დახვდა, ჭერი იყო ჩამოვარდნილი, დაახლოებით 3-4 სიფართის ჭერი იყო ჩამონგრეული. ჩვენ დახმარება გაუწიეთ, კრიშაზე ავიტანეთ შეშტი, საიდანაც ჩამოდიოდა წვიმის წყალი, რომლის შედეგადაც ჩამოვარდა ჭერი და ჩვენ დავახურეთ შეშტი კრიშაზე. გაწმინდეს საშიშროება დგას იმისა, რომ წყალი ჩამოვა, ჭერში გაუჯდება და ის ჭერი ჩამოვარდება, იმიტომ რომ ის ჭერი უკვე გასლებებულია. ბათუმის მერიაში საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. კომენტარზე მოუცვლელობის გამო უარი გვითხრა საკრებულოს თავმჯდომარემ ირაკლი ჩავლეიშვილმა. რა ბედიელი, ავარიულ შენობაში მცხოვრებლებს სამომავლოდ ჩვენთვის უცნობი დარჩა.